მოგესალმებით. მოგესალმებით. გადაცემა სუბტიტრები, რომელიც დავონები ვართ მე, ნიკა ქობულაძე და მე თათო ლობშაინძე. ნუ როგორც თქვა ნიკამ, ცოტა ისე ოდნავ შესვენება ჰქონდა, მაგრამ არც ისე დიდი ხნიანი და დავუნდი. დათხიანი გამოდის, ხო ის. როგორ ხარ, რა ხდებოდა შენს ინტერნეტ მედია სამყაროში, შენს ირგვლივ ამ პერიოდში? სხვათა შორის მინდა თქვა, რომ გასაოცარად არაფერი არ ხდებოდა ამ პერიოდის განმავლობაში. ანუ და ეგ ძალიან კარგად მიუთითებს იმაზე, თუ რამდენად პოლიტიზებულია ჩვენი საზოგადოება. ხო, ანუ იქ გამომდინარე, რომ არჩევნები გვახლოვდება, უფრო მეტად პოლიტიკური თემები იყო. ან პოლიტიკურ თემებში იგი პრინციპში ლამის არაფერი არ იყო, ესეთი მნიშვნელოვანი, რომელზეც შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ჩვენი ინტერნეტ მომხმარებლების ყურადღება მაქსიმალურად მიექცია რამე მოვლენა. ხო, ესეთ მასიური თემები სადაც იქნებოდა რაღაც აი ერთი რაღაც კულტურული რაღაც თემა რო არის ხოლმე და მეორე ყველა იმეორეს ამ ყველაფერს ნაკლებად იყო. თუმცა იყო რაღაცა, მე შენ გამოგიგზავნე კიდევაც მაგაზე ლინკი, საინტერესოდ მომეჩვენა მედია კულტურის მხრივ, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი. საუბარი მაქვს და ალბათ ჩვენ მახსოვნელმა იცის, საუბარი მაქვს მოკლედ ახლა მე მგონი კიდე გადის ფილმი, ან უბრალოდ გადიოდა შეიძლება, მე მგონი მაინც გადის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში გადიოდა ცოტა ხნის წინ ფილმი, რომელსაც ქვია მორაზონი, მე მგონი ეგრე თარგმნეს, ნან ინგლისურად. ეს არის ჰორორის ჟანრის ფილმი, რომელიც მე არანაირი ინტერესი არ ქონდა რომ ენახა, იმიტომ რომ მოვიძიე მაგაზე ინფორმაცია, ძალიან დაბალი რეიტინგი აქვს IMDb-ს და Rotten Tomatoes-ს საერთოდი და რაღაცა ქონდა და IMDb-ს მე მგონი 4 და რაღაც და ეს და ერთ შეკითხვა მაქვს, გინახავს ჰორორ ფილმებს მაღალი რეიტინგი აქვს? აი ჰერედიტარი, რომელიც არ მინახავს ჯერჯერობით და რომელსაც ძალიან აქებენ, მაგას აქვს საკმაოდ მაღალი რეიტინგი. ხო, იმიტომ რომ მე მიყვარს. ხო, ჰორორი მიყვარს. აჰა. ანუ მე თვითონ ძალიან მატერიალისტი ვარ ჩემი აზროვნების რაღაცეებით. და აქედან გამომდინარე, ძალიან მიყვარს მისტიკური. ხო, არალოგიკურია, მაგრამ მიხედავთ რომ სამეცნიერო ფანტასტიკა მიყვარს. ძალიან დიდ პატივცემ აყო ყველნაირ მისტიკას, ჰორორებს. და როდესაც მაგათ ფილმს ვარჩევ, ან აღმოჩინე რომ ძალიან ცუდი მჩეველი არის აი მუვისი. აჰა. აა, ცუდი მჩეველი არის იმ გაგებით, რომ ძალიან რთულია მიხვდე აი მუვისი. აი მუვისი თუ IMDb? ხო, ანუ აი მუვისი, IMDb რა, სადამდან არ ვიცი, ენაზე მომდგა. IMDb რა, იმიტომ რომ ყველა ფილმი, რომელსაც მე მაგალითად ტია, სერიალები, ჩემს ყოველი კრიმინალის ფილმები, სერიალები, რაღაცეები, რომელსაც ვნახულობ IMDb-ზე, ძალიან კარგია რა, იმიტომ რომ იმ რეიტინგით მიხვდები მაქსიმალურად. ჰორზე ასე არ არის. თუმცა არის ხო, მე ახლა მაგალითად ერთი მომენტია მანდ ახლა IMDb უფრო არის დაფუძნებული, უფრო კი არა დაფუძნებული მაყურებლის რეიტინგზე, ხო? და Rotten Tomatoes არის ორივე მაჩვენებელს გიჩვენებს, ერთი კრიტიკოსების და მეორე მაყურებლის. Rotten Tomatoes-ზე კიდევ დაბალი აქვს. ხო. თუმცა არის, მე მახსოვს მაგალითად შარშანდელი The Witch-ი, ჰორორი, რომელსაც კარგი რეიტინგები ჰქონდა, ნუ უფრო მეტად კიდე რეიტინგებზე ალბათ ვაკვირდები ხოლმე რეცენზიებს, იმ რეცენზიებს, რომელსაც ვენდობდი ხოლმე. და სხვათა შორის აი აქ ამაზე რო ფიქრობდი, ესეთი აზრი დამება და გახსოვს ეს ცნობილი კითხვის ნიშნის ქვეშ გადაწყვეტა დამეყენებინა ეს ცნობილი დოქტრინა, ასე ვთქვათ, რომ დასაცინი არის არ წამიკითხავს, მაგრამ ვგმობ, რომელიც პასტერნაკზე თქვეს თავის დროზე და დღესაც, ანუ გამოიყენება იმ შემთხვევაში, შესაძლოა ჩვენ გვინდა ვთქვათ, რომ ჯერ ნახე და მერე ასე ვთქვათ შეაფასე, მაგრამ კითხვის ნიშნის ქვეშ ვაყენებ, იმიტომ რომ არსებობს რეცენზიები და ანუ კრიტიკული სამყარო არსებობს იმისათვის, რომ მაყურებელმა გადაწყვიტოს ხშირად, ღირს თუ არა მისთვის დროის და ფულის დახარჯვა იმისათვის, რომ ნახოს რაღაცა, იმის გარეშე რომ ანუ დახარჯოს ეს ყველაფერი. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ზოგჯერ არ არის საჭირო, მე მგონი, რომ ნახოთ რაღაცა მაინდამაინც, რომ შეიძლება ჩვენთვის კარგი იყოს რაღაცა, რომ ნახოთ და არ დავეთანხმოთ რაღაცას, მაგრამ ხშირ შემთხვევაში, ჩემი გამოცდილებით, ხშირად ყოველ შემთხვევაში იმ კრიტიკოსებს, როდესაც რომლებიც ჩემთვის არიან რაღაც მნიშვნელოვანი, მათი აზრი ხშირად ემთხვევა ხოლმე ჩემი აზრს და ამიტომ აღარ მე მჯერა რომ მონაზონი, რომელიც არ მინახავს, მიუხედავად იმისა, რომ არ მინახავს, დარწმუნებული ვარ, რომ არ არის კარგი ფილმი. მანდათო ერთი მომენტი, რომელიც ხოცეს მე სულ მქონდა ესეთი რაღაცა ამბივალენტური დამოკიდებულება რა. Ну, модит ახალ ყველა მაგიაროთ ყავს ადამიანები, რომელსაც ფილმზე კითხავს, კარგია, აღარ უყურებ. ხო, ყველას ყავს ეგეთი, ხმემ ყავდა ეგეთი თუფელი,
რომ მეთქა ფილმი კარგია. ნუ არ ვიყურე რა. მეთქა მე გამორიცხულია მეთქი რა. ეს ფილმი იყო Guy Ritchie-ის Revolver-ი. ძალიან კარგი ფილმი არ არის, მაგრამ მე რადგან არაუშავს. რა თქმა უნდა, კრიმინალი რაღაცები იყოს. იდეაში მე უნდა გამწორებოდა. არ ვიყურე რამოდენიმე წელი. არ ვიყურე, იმიტომ რომ ჩემი უფალმა მეთქა კარგიაო. აღმოჩნდა რომ მართლა კარგია. და ვიყურე და აღმოჩნდა რომ კარგი იყო. კი, Revolver-ი ნორმალური ფილმია. ხო, ანუ ხო, ხო, ანუ რა თქმა უნდა არის ამოვარდნები და არის გამონაკლისები. მაგრამ რატო დავიწყე ხა მონაზონზე ლაპარაკი, მოკლედ ესეთი რაღაც ნიუსი გავრცელდა, რომ ქუთაისის კინოთეატრის ადმინისტრაციამ გადაწყვიტა, რომ ეს მონაზონი არ გასულიყო ქართულად. გავიდოდა ინგლისური ვერსია ფილმის. და რუსულიც, ხო, მაგრამ არ გავიდოდა ქართული და საინტერესო რა არის ეს ხლა ყველაფერს და ნიუსებში ეს იყო უკვე, აი ბევრი სხვადასხვა ნიუს ორგანიზაცია აღიარებდა ამ ყველაფერს და საინტერესო რა იყო, რომ როდესაც წავიკითხეს ყველაფერი, აღმოჩნდა რომ არც არავინ არ აპროტესტებდა ამ ყველაფერს რა. ანუ თავიდან გეკნება შთაბეჭდილება თითქოს სერიოზული პროტესტები, ვიღაცა რელიგიურმა ადამიანებმა გადაწყვიტეს გაეპროტესტებინათ ეს ფილმი და ასე შემდეგ. აღმოჩნდა რომ არავის არ გაუპროტესტებია და თვითონ ადმინისტრაცია მიიღო ეს გადაწყვეტილება და ამიტომ აქ დამეპატა ესეთი ეჭვი, რომ თვითონ ადმინისტრაციამ რეკლამა გადაწყვიტა ამ ფილმის, იმიტომ რომ ხმაური აწყდა მხოლოდ თავისივე გადაწყვეტილებით და მე კითხეს კიდევაც, რომ კი მაგრამ თუ ინგლისურად და რუსულად გადის, რატო არ გადის ქართულად? და ანუ ამათ თქვენს რომ შეიძლება შეურაცხყოს, მიუხედავად იმისა, რომ თან კათოლიკურ ეკლესიაზე არის ეს. და თან თუ გახსოვს, არსებობს ხო ეს ბევრი ფილმი ეგზორცისტი არის, რომელიც კათოლიკურ ეკლესიაზე არის და ასე შემდეგ. და თან კათოლიკურ ეკლესიის რატომ დაიწყენოს ახლა მართლმადიდებლურ ეკლესიას მაინდამაინც ვერ მიხვდი. ამიტომ მე ეჭვი გამიჩნდა, რომ თვითონ ადმინისტრაციამ რაღაც თვით პიარის მიზნით შეგოცდები, მაგრამ არის ამის საფუძველი. ბატონო, კარგი თემაა, იმიტომ რომ მე ზოგადად რატომღაც ეჭვი, მაგრამ ეხლა ისეულები რაღაც მეხსიერებაში ხდება პროცესი, რომ რაღაცები მახსენდება მსგავსი პრეცედენტები, რომელიც ადრე იყო რა. მე იმ სფეროდან გეტყვი, რომელსაც მეტაკლები შეხება მქონია ჩემს ოსგალობაში, პოლიტიკურ პიარზე. ძალიან ახში შემთხვევაში, მაგალითად სხვა სხვა სოციალური ჯგუფები სპეციალურად ცდილობდნენ, რომ ვიღაც ადამიანებს მათზე ეთქვა რაღაც, აი ყველა ზარ მაგალითს მოვიყვან რა. მაგალითად, კახა ბენდოხიძეზე მანან არჩვაძე გამსახურდია, თქვა რომ არის იუდაო. ავტომატურად ყველა ახალგაზრდა განათლების და ინტელექტის და მაღალი ამბიციების მქონე ადამიანები, რომელიც უამრავი ახალგაზრდაობაში გადაწყვეტეს, რომ კახა ბენდოხიძე კაი ტიპი იყო. იმიტომ რომ მანან არჩვაძე გამსახურდია, თქვა იუდაო. და ეს რაღაც კაი ტიპობის ვარიანტი გამოდის. კონტრასტია და კონტრასტი. ხო, კონტრასტია, ანუ ხო ყველაზე კარგად, მაგალითად თქვენ შეიძლება ხარ დაკვირვებული, მუშაობს რუსთავი ორი. რო აი მაგალითად მოსასწრაფ ფენომენი იყო, თუმცა დაიწყო 2011 წელს პოლიტიკური პროცესები. ან როგორ რაღაც გააკეთეს რა, რომ ძალიან მარტივი რამე იყო რა, რომ მაგალითად ვიღაცა პირობითად ცუტი თენგის კიტოვანს ალაპარაკებდნენ, რომ რა კარგია ოცნება. რო აი და როა რა შემაყურებელი უყურებთ, ფიქრობ ამის დეტალოთი რა, თენგის კიდევ მომწონა მე ხო არ უნდა მომწონა და ეს იქ გასაგებია პოლიტიკა, მაგრამ სხვა სფეროებში საქმეა. კი, ეს არ არის მარტო ქართული ფენომენი. მე გამახსენდა ამ ყველაფერზე, არის ესეთი რამდენიმე წელს წავიკითხე, ეს ავტორი რაიან ჰოლიდეი ქვია, რომელიც ახალგაზრდა ავტორი არის და თვითონ წიგს ქვია Confessions of the Manipulator, მეგონი, ანუ მანიპულატორის აღსარებანი, სადაც თვითონ მონაწილეობდა რაღაც ისეთ მედია სქემებში, სადაც თვითონ ქნიდნენ ამ ყველაფერს და შემდეგ ყიდიდნენ ამ ყველაფერს. და ერთ-ერთი მაგალითი, რომელიც გამახსენდა ამ წიგნიდან, იყო ესეთი რაღაც, მაგალითად მისმა მეგობრებმა გადაიღეს რაღაც ფილმი, დაბელბიუჯეტიანი ფილმი თუ რაღაც ასეთი, რომელსაც არ ჰქონდა არანაირი სარეკლამო კამპანია, არ ჰქონდათ ამის ფული და გააკეთეს ესეთი ბილბორდი, გააკეთეს რაღაც ქალაქში, დაკიდეს და მერე თვითონვე ამ ჯგუფიდან რომელიღაც ადამიანმა ამას შეასხა, ამ ბილბორდს შეასხა რაღაც საღებავი და შემდეგ ისევ და ისევ ვიღაცამ ამ ჯგუფიდან დარეკა პოლიციაში, პოლიცია მოვიდა იქ, დაიწყო გარკვევა, მერე მედია მოვიდა, რა თქმა უნდა, მედიაში ატყდა მთელი ამბავი, რა ხდება და ხედავთ აი ეს ფილმი, რომელიც არის კონტროვერსიული იქიდან გამომდინარე, რაღაც ეტყობა, ვიღაცას არ მოეწონა და შეასხა და ანუ აი ამ ბუშტიდან შეიქმნა ასე ვთქვათ რეკლამა, უფასო რეკლამა გაუკეთდა აი იმ ფილმს, იმ კონკრეტულ ფილმს
და შესაბამისად, ანუ ეს ხმაური იქნება ესეთი, ანუ ძალიან ბევრი მაგალითი ხამე არ მახსოვს ყველა მაგალითი, მაგრამ ვურჩევ ზოგად ჩვენს ფსმენელს ამ წიგნს და დავლინკავთ ამ წიგნის სათაურს და ლინკს. ვურჩევ მის წაკითხავს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო მაგალითებს ყვება იმისი, რასაც თვითონ აკეთებდა. მე რა თქმა უნდა ამბობს, რომ ახლა თქვენი არჩევანიაო, ახლა სწორგზას დაადგებით და ამ მანიპულაციებზე უარ სიტყვით, თუ მე ვერ შეგაჩერებთო, ან შეგიძლიათ ისაო. Ну, მოკლედ, ამიტომ რაღაც საინტერესო და ანუ როგორც თქვით, ეს არ არის პირველი შემთხვევა, ანუ ყოველთვის უნდა დავსვათ ხოლმე კითხვები, როგორ, რატომ, რატო ხდება ესე, რატო სიტყვაზე თუ არ არის რაღაც პროტესტი, რატო წვეთს ადმინისტრაცია და შემდეგ უკვე ვებადება ეს კითხვა. ანუ ჩვენ მანდ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, და თუ ვიცი რაღაცა, რომ თქვა ცოცხლ გზაში ფიქრობდი მაგაზე, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ რაღაც თემაზე გაარკვიო, ანუ ვის ინტერესებშია ამ თემის, ან ამ აზრის გატანა. იმიტომ რომ საქართველოში ჩვენ რატო ვასწრებთ, რომ აი გვაი პროპაგანდა რო ავიღოთ. იგივე რომ აი არსებობს რაღაც ცუდი პროპაგანდა. და ამ დროს ცოტა უფრო შეთი ტიპები პრადუნტები ქვენ ასავს კარგი პროპაგანდა. და ცოტა უფრო ისეთი ტიპები რომ ნაკლები განათლება გამოსცენ, ისინი თვლიან რომ მარტო ცუდი პროპაგანდა არსებობს და სხვა პროპაგანდები რომელიც შენზე დაფუთა აზრის ფორმირებას ახდენენ. ეს არ არის პროპაგანდა, ეს არის ფუთა საღი აზრი. ან რაღაცა ეგეთი, ან რაღაცა ისეთი. ზოგადად ყველაფერი პროპაგანდა, ანუ ჩემაზეთ არ გავასაღებ მაგას, ჯორჯ ორველის წიგნის სათაურის ეს შეიძლება დახმარება, რომელსაც ქვია ოლ არტის პროპაგანდა, ყველა ნებისმიერი არტი არის პროპაგანდა. და ხო, რა თქმა უნდა, ანუ პროპაგანდა შეიძლება იყოს მრავალხრივი ძალიან. მოკლედ, ხო, რაც შეეხება ამ მონაზონს, ამ ფილმს, იმ საიტებიდან, რომელსაც მე ვიღებ ხოლმე კინო ინფორმაციას და კინოს, რომელიც მაინტერესებს, და ასე შემდეგ, მე იქიდან არაფერი ინფორმაცია ამ ფილმზე არ მქონდა. ანუ გავიგე ისევ და ისევ იქიდან გამომდინარე, რომ ხმაური ატყდა ამ ფილმზე, მე საერთოდ ამოთ არ გავიგე. მე რა გავიგე, რომ სიქველები ქონია და წინა სერიებიც ქონია და ასე შემდეგ. მაგრამ ის თქვა მინდა, რომ აი ეს ამბავი რომ არ მქონდარიყო, მაგალითად მე ვერ გავიგებდი ამ ფილმის შესახებ, იმიტომ რომ არ არის იმ ფილმების კარგი ფილმების კატეგორიაში. შენ მანქანა წახვიდ, მაგრამ რაც ხო წავედა. ხო, ხო, ამის თქვა მინდა, რომ ანუ თუ მე აქეთან გავიგე, სხვას გაიგებდა აქედან ამის შესახებ და რეკლამა მუშაობს. შენ თამას ერთი შეკითხვა მაქვს. რატო არ მიყვარს საშინელებათა ფილმები? მე მიყვარს საშინელებათა ფილმები, ოღონდ სხვანაირი საშინელებათა ფილმები. სხვათა შორის კონდა ერთ ჩემ მეგობართან რამდენიმე დღის წინ ამაზე ლაპარაკი და ორივე შეთანხმდით ერთ რაღაცაზე, რომ მოგწონს საშინელებათა ფილმები, ოღონდ აი როგორი გაგებით, იცი? აი ესეთ საშინელი ფილმი კი არა, რომ რაღაცა რაღაც მომენტში უცბად ვიღაცა გამოვარდება საიდან გასა. სკრიმინგის. ხო, ხო, აისკრიმის ტიპის. სკრიმერები არა. ხო, იმიტომ რომ ის რაღაცა ერთ მომენტში რაღაცა შეგაშინებს და ვсё, მე გავიწყებ. მე ყოსა ექსისტენციალური ჰორორი. შენ თუ გულისხმობ ახლა მაგათაც ყველაზე საშინაობთა ფილმად მინახავს, არის გარიგება 2. რომელიც ზედება 2 საათი და ბოს გავაფრინე მახსოვს, იმიტომ რომ ანუ სადღაც ვიყავ ისტუმრად, ფილმი მიდიოდა და ანუ აგადართეს რა, უყურეს ბოლომდე და საშინელება იყო. მე მაგას გულისხმობ. საშინელებათა ფილმი ჟანრის. ვიცი რა, მე მაგალითად აი ჩემ ანუ ამის თქმა მინდა რომ მე მაქვს ჩემი შეხედულება საშინელებაზე. ანუ შენში ხა ეს აი მაგალითად ანი ინო ესთეტიკა ზოგადად აუცილებლად თუ ფილმი აი არტაუზია არა და არა სულ არა ხა მარტო 500 კაცს გავთნა ეგეთი აი მაგალითად საკმაოდ მაღალ ბიუჯეტიანი სადაც რუნი მარას თამაშობდა შარშან და კეისი აფლიკი თამაშობდა შარშან გამოდი რომელიც საერთოდ არ აღიქმება ჰორორად, მაგრამ ჩემთვის არის ჰორორი ეგოსტ სტორი მოჩვენე ის ისტორია არის. ტრეილერს რო შეხედო შენ, იფიქრებ რომ არის რომანტიული დრამა, მაგრამ რუნი მარა მევასება და სულ სხვა რაღაც არის. ძალიან მართლა ჰორორია. იმ ოღონდ ექსისტენციალური ჰორორი. ანუ მაგას რო შეხედავ, არანაირი საშინელება არ არის ფილმში, მაგრამ რო შეხედავ, ისეთი ნიჰილიზმური ფილოსოფია არის ფილმში, ისეთი ნიჰილიზმი და გეუფლება, რომ არაფერს აზრი არ აქვს საერთოდ რომ ვარსებობთ ჩვენს არსებობას, შემდეგ ჩვენი შთამომავლობის არსებობა, საბოლოოდ ყველაფერი გაქრება და არაფერი არ იქნება. აი ამ ფილმში ეს ყველაფერი დევს. აი ამ თემის, ნიჰილიზმის თემის მიმართულებით ეს იყო ყველაზე საშინელი ფილმი, რომელიც ძალიან მომეწონა, მაგრამ ამავდროულად რომ მახსენდება, ძალიან მართლა მაშინებს და ჰორორი ის არის, რაც გრჩება, ხო? ანუ ის კი არა რომ რაღაცა აი ფილმს ნახავ ცოტა ხანი და იქ შეგეშინა, მე აღარ ფიქრობ. რა ჩემს ჰორორი არის იგივე ანიჰილაცია, რომელიც წელს გამოვიდა საკმაოდ
ბოლო იყო საკმაოდ რაღაცნაირი ჟუტკი რა ასე ვთქვათ რა. ეგ იყო ჩემთვის ჰორორი, მაგრამ აი არ ვიცი, აი რა ფილმს გულისხმობ რომ რა არის კარგი ჰორორი შენი აზრით, თუ გახსენდება აი. რომელზე შეიძლება მე ვთქვა რომ ეს არ არის ჩემთვის კარგი ჰორორი. შენი შეკითხების ყველაზე პრობლემა არ არის, რომ აი როცა კონკრეტულ რაღაცას ეთქო ხოლმე, უცებ გაუწყდება ყველაფერი ადგამს ნანახი საერთოდ. აი რა გახსენდება 1408. ა რომელს არ მაქვს ნანახი? ძალიან კარგი. 1408, ვიცი გამიგია, მაგრამ არ მაქვს ნანახი, მოვინიშნო. თუ ხასიათს ეკრე. ანუ ეს იყო ერთ-ერთი ფილმი, რომელსაც ანუ ერთ-ერთი ჩემი ვთქვათ მეგობარი გოგო დაუპატეჭა სახს ფილმის ანახავად და ფილმს უყურეთ. აჰა. ხო, რომანტიკი. რომანტიკს მათ არ იქცა უფრო ფილმს დაინტერესდით. ხო, ანუ ეგ იყო რომ ანუ როგორც ეს ხობს გავსი, გონიზიევა ხო რაღაცა, ფუფატოცი თავდება ხოლმე და ანუ თორი ფილმმა გავიტაცა. ო, აი კინოს ძალახე და. კაი, არ მაქვს და ნახე. აღონ რეჟისორის ვერსია. აჰა. კარგი, მოვინიშნავ. დირექტორს კაცს ესე იგი. კი ბატონო. ანუ ორი ვერსიაა და ერთ ვერსიაში ანუ ერთ ვერსია ამერიკა მაყურებელზე გათვლილი ვერსია, ან კინო თეატრების ვერსია და მეორე ნორმალურ ხალხზე გათვლილი ვერსია და არის განსხვავება რა. აჰა. კი ბატონო, კარგი. მოდი მაშინ მეგონი მეტნაკლებად ვილაპარაკეთ, იმაზე გძლად ვილაპარაკეთ, ვიდრე მეგონა ვილაპარაკეთ, იქნება გამოდირო არის ყველი თემა. მაგრამ მოკლედ დავამთავროთ ეს რუბრიკა და გადავიდეთ შემდეგ რუბრიკაზე, რომელიც არის ლინკები. შეგახსენებთ რომ ეს არის რუბრიკა, რომელშიც ჩვენ ლაპარაკობთ რაღაც ისეთ რაღაცაზე, რაც მოიძიეთ ინტერნეტში და შეიძლება ჩვენი მსმენელისთვის არ იყოს ცნობილი, ნაკლებად ცნობილი რაღაცები, მაგრამ საინტერესო რაღაცები. დღეს მე საკმაოდ უცნაური რაღაცა ვიპოვე რა. ხო და უბრალოდ ადრე მქონდა ნაპოვნი და იქნება გამომდინარე რასაც ვლაპარაკებ ამაზე. ალბათ დაგებადება კითხვა საიდან ვიპოვე, მაგრამ სანამ დავიწყებ ლაპარაკს, ჯერ მოგასმენინებ რაღაცებს. ესე მეტი წამით. ეხა გადავახო რენდომად სადმე აქ ერთი ვიდეო და არის ყველაფერი, მაგრამ ბიტბოქსის რაღაცა თუ რა? არა. მოიცადე, კიდე გადავახო. უცნაური ხმები არა? რბილადო ვთქვათ. მოიცადე, კიდე ნახოთ რა გვაქვს აქ. ახლა არის მე რენდომად ვახვევ ამ ყველაფერს, ეს არის YouTube-დან გადმოქაჩული, ვიდეოდან გადმოქაჩული აუდიო ვერსია არის. მოკლედ, ამას ქვია ASMR, რომელიც გაიშიფრება ინგლისურიდან, როგორც Autonomous Sensory Meridian Response, ანუ რაც არის ავტონომიური სენსორული მერიდიანული რეაქცია. და რას ნიშნავს? ანუ ეს არის რაღაცა, რომელსაც YouTube-ზე აქვს ძალიან ბევრი ნახვები, მაგრამ როგორც ჩანს, შენ არ გაგიგიათ დაწყნებული რა ძალიან ბევრს მეც და მეც შემთხვევით გადავასწრე ამ ყველაფერს. მოკლედ, არის ესეთი ტრენდი ბოლო წლების, ბოლო ორი წლის ალბათ, სადაც ადამიანები ტვირთავენ ასეთი ტიპის აუდიო, ოღონდ თან ვიდეოს მოყვება მასალას და რა არის ახლა ეს. ეს რეაქცია არის ის, რომ იგულისხმება ის, რომ როდესაც შენ უსმენ აი ესეთ ხმებს, რომელიც ახლა კარგად ალბათ არის მოდა ჩვენთან, იმიტომ რომ დაბალი ხმა არის საკმაოდ და დავლინკავთ ისო და ისო კარგ ხარისხთ იმას, ადამიანების რაღაც გარკვეულ ჯგუფს აქვს დადებითი ესე იგი რეაქციები სხეულის დონეზე რა, ანუ სადაც აი ზურგის არეში გაქვს რა, უბრალოდ რომ უსმენ ახლას ქსიამონას ასე თქვა და იმდენად ქსიამონას რომ ფიზიკურ ცვლილებებს იწვევს დადებით შენში რა. და არის მოკლედ
მილიონობით ნახვები აქვთ რა ამ ადამიანებს და გამომწერები ყავთ ერთ-ერთი იყო რომელსაც ყავდა ASMR Darling-ი რა და 2 მილიონზე მეტი გამომწერი ყავდა უბრალოდ ვიღაც ადამიანები ამ ვიდეოში არიან და მაგალითად როი ვარცხნის თმებს მაგას იწერს და ხალხს ამორებს აი დავარცხნის ხმის გაგება რა და თან ოღონდ ერთი რაღაც პირობა არის რომ ძალიან კარგ აუდიო ტექნიკას იყენებენ ამის ჩაწერის დროს. იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ხმა იყოს კარგი ამ ვიდეოების ჩაწერის დროს. კაფიო, ალბათ. კაფიო, ხო და თან რჩევა არის, რომ ამ ხურსასმენებში მოვისმინონ ადამიანებმა და მოკლედ რაღაც მედიტაციის წყარო არის და მოკლედ შეიძლება თმის დავარცხნა იყოს, შეიძლება კაფის შეხების ხმა იყოს. ყველანაირი ის იყო ტიპის ხმა შეიძლება იყოს, აი მაგალითად ან მაგიდაზე რო რაღაც აჩხაკუნებს რა ყველანაირი ხმა არის. ერთი იყო ძალიან საინტერესო რომ ყურის ჭამის ხმაც იყო, ანუ რაშובה ახლა ეს ადამიანი მიკროფონს პირით ღრნის თუ რააცა და ეს ხმა ხო იწერება და შენ გონია რომ რო უსმენ რომ შენ ყურს გიჭამდე და ეს სიამოვნებს ხალხს და არის არა ნიშური, არა პატარა, არამედ უდიდესი და თუ მე ხმართ შეკითხო რომელიც ჩვენს მაყურებელთა უჭველი გაუჩნდა ჩვენსაც უჭველი გაუჩნდა კი შენ სად ნახე აი ხო გითხარი რა ჩდება თქო ეგ ანუ ხო ერთ-ერთი გამოვხატავ ანუ მე მეშინი ამ შეკითხვას დავხატე გაგება რომ შენ თქო ინსაიდერ ხო ანუ მოკლედ ანუ დაუჯერო ყურის განო დაუჯერო რაღაც მომენტი გაიხუძე სამსახურში ზიხარ და აი პრეზენტაციაში ნემოდა ყურის ჭამის ხმის მოსმენაო ხო აი კი ვიცოდი რა კითხვა იქნება და მაგიტო თქვი და საწყეში და არა სამწუხაროდ აქვს საკმაოდ არა საინტერესო და არა დრამატული პასუხი. სანამდე პასუხს ვიტყვი, უბრალოდ ვიტყვი იმას, რომ YouTube-ი სავსე არის რაღაცა აი ეს ბნელ საინტერესო კუნჭულებით, რომელიც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ვერ ვაწყლები და მართლა ოკეანე არის, მაგრამ თან მართლა ნიშური კი არ არის. 200 კაცი კი არ უსმენს და 1000 მილიონობით ადამიანი უსმენს. ამას და ჩვენ ის ეს დიდი ნაწილი დაწუნებული ამ შესახებ არ არის გათვიცნობიერო და ეს ერთ-ერთი ისეთი იყო და საიდან გავიგე მე? საიდან გავიგე და მოგეხსენება ვაკეთებ ლიტაგორაზე. დაწუნებული ვარ ანუ თანამშრომლებს ყურებს ვუყურებდი და ისე და მე რაღაც მომენტში გაიფიქრე რომ თუ ამას რეალობაში ვერ გავაკეთებ მოგეხსენება ვიდეო განხილვას ვაკეთებ ლიტაგორაზე და როდესაც ვაკეთებდი რამდენიმე თვის წინ ვაკეთებდი პოლ ტომას ანდერსონის ფილმის განხილვას ფანტომის ძაბს ფანტომ ფრედს და ამ ფილმს აქვს სპეციფიკა რომ ძალიან ბევრად არის გამოყენებული საუნდტრეკი და შესაბამისად, როდესაც მაგალითად ვიღაცა დადის ამ ფილმში, იმის განცალკევებას ვერ ვახერხებდი საუნდტრეკის და იმის სიარულის და როდესაც განხილვას ვაკეთებ, ვცდილობ რომ ის თავისი ბუნებრივი ხმებით მოყვეს. შესაბამისად, მჭირდებოდა ხმის გაწევა, ან როდესაც ვამონტაჟებდი, ხმა მთლიანად უნდა წამეღო ამ ფილმის, მაგრამ რჩებოდა სიცარიელი, არიყო არანაირი ხმა და მე არ მიყვარს, როდესაც სარიელი ხმა არის უბრალოდ და შესაბამისად უნდა შემევსო რაღაც და იდეა მომივიდა, მოდი YouTube-ზე ვნახავ საუნდბაიტებს, ანუ რაღაც მაგალითად და პირველი იყო რაც დამჭირდა იყო სიარულის და ხმის დავარცხნის, იმიტომ რომ ერთ სცენაში ხმაც ვარცხნის და ერთ სცენაში დადის და უნდა დამედო უბრალოდ ხმა რაღაცის და უბრალოდ დავწერე YouTube-ზე რომ იმის სავარცხლის ხმა, სიარულის ხმა და აღმოჩნდა ახ სამყაროში და ვაუ და შევყევი და მართლა საოცრება იყო იმიტომ რომ აი როგორც თქვი უკვე თან ძალიან მაღალი დონის ისენი არის ხოლმე ვიდეო. ერთ-ერთი ვიდეო იყო კიდე ტესლა მანქანის ხმები ტესლას მანქანაში და თან ეწერა რომ ეს რეკლამა არ არის. რამდენიმე მილიონი ნახვა ქონდა ამ ვიდეოს. უბრალოდ ტესლა მანქანაში ეს ადამიანი ზის და რაღაც აჩხაკუნებს, რაღაცებს, ხელებს, ადებს და რაღაცებს და ამ ხმებს იწერს და ხალხი უსმენს ამ ყველაფერს რა. და ერთი კითხვა კიდე რომელიც შეიძლება დაგებადოს არის თუ არა ამაში რაღაცა სექსუალურობის ფეტიში, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იცი რა არის, როდესაც ლაპარაკობენ, აი ლაპარაკის ხმაც არის ხოლმე რა, მაგრამ კი ლაპარაკობენ, აი ესე ჩვეულებრივ ჩვენ როგორც ლაპარაკობთ, ჩურჩულებენ.
ანუ თან საკმაოდ მოხიბლული ქალები არიან ხოლმე. თითქოს რატომღაც მერაც ნახე ქალები იყო, კაცებიც არიან ბევრი, მაგრამ მე შეძლო ჰეჭიმაქ რომ როგორც ყველა რა ადეკვატურობის ძალები მსვენელები კაცები ვართ და ალბათ ხო და არ ვიცი ხო ხო და მაგრამ ყველა ირწმუნება რომ ამაში არანაირი სექსუალური ის არ დევს ფეტიში და სექსუალური ინტერესი იმ მსვენელებიდან რომლებიც უსმენენ არ ვიცი ხო ალბათ კაცია და გუნება ხა ზოგიერთ შეიძლება კონდეს შეიძლება არ კონდეს მაგრამ მოკლედ არ დავთ თვითონ ვიდეოებში ამბობენ ხოლმე და ერთ-ერთი სასაცილო იყო, იმიტომ რომ ერთ-ერთი ამბობს აი ამ ძალიან მოჩურჩულე საინტერესო ხმით ეს ერთ-ერთი ადამიანი რომ ამაში სექსუალური არაფერი არ არის. მე იყო კიდე ერთი რაღაც რაც მოვიძია ამის ირგვლივ ის რომ ანუ ეს ადამიანები ამბობენ რომ ამაც სიამონთ ამის მოსმენა და მართლა აი რაღაც აი თმების ყალს დადგომა კი არა და უბრალოდ რაღაც აი გუსბამს რაც ქვია რა აი ესენი უჩდება და სიამოვნებით მაგრამ არ ყოფილა მეცნიერულ დამტკიცებული რომ ეს მართლა მოქმედებს ადამიანებს და დადებითად თან როგორ არის ცი როგორც ამბობენ ერთ-ერთ დახილვაში იყო და თქვა მე რომ ეს მხოლოდ ზოგიერთ ადამიანს სიამოვნებს ყველას არა აქვს ეს ASMR-ი ანუ ASMR-ი ეს სინდრომი არის ასე თქვათ და უბრალოდ რომ შენ თუ გინდა რომ გაიგო გაქვს თუ არა უბრალოდ უნდა ნახო ერთ-ერთი ვიდეო უბრალოდ მოусმინო და თუ რაღაც შენში იწვევს რაღაც დადებით ემოციას ესე იგი გაქვს თუ არა და არა გაქვს მაგრამ სხვა სტატიაში იყო თქვამი რომ მეცნიერულად არ არის დადასტურებული რომ შეიძლება მართლა კონდეს და უფრო თვითმენის ვამპირი თვითმენის და უფრო პლაცებოს ეფექტი არის და ვიღაცები იყენებენ თურმე ამ ყველაფერს რაღაც აი ცუდი ხასიათი ან დეპრესიის გამოსწორების მიზნით რაღაც მაგრამ მე იყო მოცემული რადგანაც ეს არ არის მეცნიერულად დამტკიცებული ნუ შეცვლით თქვენს სიტყვას თუ დეპრესია გაგუდა და პრეპარატებს იღებთ რაღაცებს ნუ ჩაანაცვლებთ ამით იმიტომ რომ არ არის დადასტურებული მეცნიერულად ნებისმიერ შემთხვევაში მე ვფიქრობ არის თუ არა დადასტურებული საინტერესო ან შეფიქრობ რომ მაინც უნდა გამოვცადოთ ჩვენი მსვენელები მე მგონი თავს ვერ შეიკავებს ადამიანი იმის ნახვისგან იმიტომ რომ დაინტერესო უცნაური რაღაცა არის და უცნაური რაღაცები ხანდახან კიდე ინტერესიან ადამიანში ინტერესი წვევენ ხოლმე და ისე და თუ ხარ დაგვებული რამდენად დიდი სამყაროა ეს ინტერნეტის იმიტომ რომ ანუ შენი ინტერესები რაც შენ გონია რომ ძალიან შენია შენ აღმოჩინე რომ შენთან ერთად თავშოთ აი 20000 კაცი იყოს დაინტერესებული 30000 100000 200000 და ამ დროს შეიძლება არ იცნობდე რეალურად არც ადამიანს რომელსაც იგივე თემა აინტერესებს კი იმიტომ რომ ანუ ხო, ანუ იქა გამოვდნენ რომ ამხელა არის ეს ყველაფერი და იქა გამოვდნენ რომ რამდენი ადამიანი დადის ამ პლანეტაზე და ნებისმიერ თემას შეიძლება აღმოაჩინოს ძალიან დიდი ხაი მე ვარ მარტო მაგალითს ვთქვი ერთი თამაში რომელიც მე ძალიან მყავს კოსმოსური რეინჯერები აი ძალიან კარგი თამაშია ანუ ისაც უყურს აი ძალიან საინტერესო და ჩამთრევი თამაშები და ანუ იმას ვუყურებდი თან თამაშობდი ვუყურებდი სტრიმს რომელზეც ერთი ტიპი ამ თამაშთან თამაშობს და თან უსე ხო მამა ჩემი უყურებდა ჩემთან ერთად და მოჩემი ყო აქტონებული რომ ჩამაგარი რამეა რომ ტიპი თამაშობს მის თან თავგულაც ეს ტიპი ძალიან გულწრფელად ან ემოციებში არის ძალიან გულწრფელი რაღაცა ისე უხარია მაგრამ ძალიან გიკურს და ამ დროს როგორ თემა არის ხო მაგეთ სხვა ადამიანს უსე მამა ჩემი რომელსაც ნუ არა ხა არა აქვს უკვე ასაკიდანაც ისეც უნდა თამაშობს მანდ ინტერესი რო უყურებდა ნუ თავიდან ნუ პრინციპში ალტერნატივაც არ ქონდა იმიტომ რომ ავტომატიკო ჩემთან და მე YouTube-ზე უყურებდი და რაღაც მომენტში თვითონ დაიწყო დამუღამება რომ ამ ტიპის რეაქციებს უფრო მოშამდა და ატო ვიძახი რომ მართლა არის ანუ ინტერნეტი რეალურად იძლევა საშუალებას რომ ყველა შენი ინტერესები პრინციპში დაიმოყოფილო მაგრამ შენთან მოძრაობის გაიცნო თან ჰეიტერებიც ამ თემის აი იგივე აი წინა თემას რო დაუბრუნდეთ სხვათა შორის აი იგივე საშენებათა ფენომენი ხო ძალიან საინტერესო ფენომენია ეს ფენომენი რომელიც ქვია ან მაგალითად საშინელებათა ფილმის მაყურებლები რომელიც ფილმში მიდიან იმიტომ რომ ამტკიცონ რომ არ ეშინიათ და არ მოწონთ აჰა ანუ წინასა განწყობით ხო წინასა განწყობით ან მე დაგულისხმობთ რომ მეც რაღაც მომენტში როცა უფრო პატარა ვიყავი რაღაც ეგეთი განწყობა მქონდა მაგრამ მე მიყვარდა და აი ხა მივხვდი რომ პრინციპში ხა იგივე მაგათ საშინელებათა ფილმი რაღაცები მინდა რაღაც თუნდაც იმ ემოციებსაც რომელსაც ახლა შიში იწევს და რაღაცა ამ შიშის და იმის საფთხის შეგძნება იწევს. ხო, არ ვიცი, კი არა და რო შევაჯამოთ ხო, მე გეთახმები, ორივე თანხმდებით იმას, რომ
უდიდესი სამყარო არის ინტერნეტი და ყველაფერს მოძიება შეიძლება და ამიტომ მოგწონს ეს ყველაფერი და ამიტომ აკეთებ ამ გადაცემას მე მგონი. ხო, ჩვენ ხომ იმიტომ ვაკეთებთ ამ ყველაფერს, რომ ყავს ჩვენი მეგობრები, ჩვენი მსმენელები, რომლებიც ამას უსმენენ და ხო, ანუ თავისი აზრი ჩვენს მშვენიერები ხოთ იმის რომ ამში რა ჩვენ არის კომერციული ინტერესები არა გვაქვს და პრინციპში ვაკეთებთ ჩვენს დასვენების დროს, იმიტომ რომ მუშაობთ გვაქვს ჩვენ ცხოვრება და არც თუ ისე სხვა თუ საქმეები ვართ რა ცხოვებას, ხო? ანუ ზოგადად იმიტომ რომ ჩვენც გვინდა რა რომ ვიღაცებმა ჩვენი აზრი გაიზიაროს, დაგვეშანხოს, შეგვეწინა ამდენ პრინციპში ამ ეტაპზე ერთადერთი მოტივაცია გვაქვს ეგ, ანუ სხვა არანაირი დაინტერესება შეიძლება ამ თალბეთში რომ ჩვენ სხვა მარიცოდეს არანაირი არავინ არ გვაფინანსებს, არანაირი კომერციული სარგებელი არ გვაქვს ამისგან, არანაირი სარგებელი გარდა იმისა რომ უბრალოდ ჩვენ ეს თემები გვაინტერესებს და ქსიამოვნებს ამაზე ლაპარაკი და მოსმენა ასევე თქვენი აზრის და ამიტომ მოგწერეთ აუცილებლად კომენტარები შეგახსენებთ აქ და თუ მოგწონთ ეს ყველაფერი გამოიწერეთ ჩვენი არხი და გვისმინათ ასე ვთქვათ რა და აქვე შეგახსენებთ სხვათა შორის ეს არ მითქვია ახლა დასაწყისში მაგრამ გარდა იმისა რომ YouTube-ზე შეგიძლიათ მოსმენა Castbox-ზე შეგიძლიათ ჩვენი მოსმენა აი ესე ვთქვათ უფრო სუფთად აუდიო ვერსია რო იყოს და ამ ლინკს დავდებთ ამ ჩვენს ვიდეოს ქვეშ YouTube-ზე ეხლა კი შეგვიძლია დავამთავროთ ეს რუბრიკა და გადავიდეთ შემდეგ რუბრიკაზე რომელსაც ქვია რეცენზიები ეს არის რუბრიკა, სადაც ჩვენ ვლაპარაკობთ სხვადასხვა ფილმებზე, სერიალებზე, მულტფილმებზე, შეიძლება ვილაპარაკოთ და დღეს ვილაპარაკებთ მაგაზე, როგორც გაგრძელება წინა პოდკასტში შენ ვილაპარაკე მულტფილმზე, რომელსაც ქვია Paradise PD, ხო? უყურე. კი, უყურე. უყურე, ხო და ამ დავალება მქონდა ყურება. სამი სერია ვნახე. ჯერჯერობით მესამე იყო ალაზგარი. ხო, აი ეგ უნდა მეთქვა ახლა. ანუ პირველი ორი არ იყო ცუდი, მაგრამ ჩემთვის ჩვეულის სკეპსისი დაიწყე ყურება. რა თქმა უნდა. ანუ ვილაპარაკეთ ჩვენ. ხო. და ესე იგი ეს ახლა შევსწრებ ჩამოვაყალიბო რა ეს ყველაფერი რა რაც რა ისე მცხოთა შეგვიძლია. პირველ რიგში დავიწყოთ იმითი, რომ ზოგადად რა ვთქვა, არის საკმაოდ ისეთი სტილის მულტფილმი, რომელიც ფანი მე პირადად შეიძლება არ იყოს. ანუ საკმაოდ ვულგარული იუმორია. ვულგარული იუმორი. ხო, ანუ წელს ქვემოთ იუმორია, ასე ვთქვა, სადაც აი ტუალეტური იუმორი. ტუალეტური ბინძური იუმორია, რომელიც ფანიც მე მაინდა-მაინც არ ვარ, მე მიყვარს კომედიები, მაგრამ უფრო მეტად ნაკლებად ასეთი ჟანრის ნაკლებად. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ უყურებ ხოლმე ესეთი ჟანრის მულტფილმებს და არ ნიშნავს იმას, რომ არ შეიძლება იყოს საინტერესო და თავისი მაყურებელი არ შეიძლება ყავდეს. მე ვფიქრობ, რომ კარგი მულტფილმია საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ თუ ეს რო ყოფილიყო უბრალოდ ცარიელი ტუალეტური იუმორი, ჩემთვის ნუ არ იქნებოდა არანაირი საინტერესო და შენ თქვი რომ მესამე სერია ყველაზე კარგი იყო და ხო, აი ზუსტად მაგაზე მინდოდა ლაპარაკი, რომ მესამე სერია იყო ყველაზე კარგი იმ ხრივ, რომ იყო ძალიან საინტერესო თემები მანდ. პირველი ორი სერია იყო უფრო შესავალი და ნაკლებად, ისა მესამეში იყო ძალიან კარგი კრიტიკა მედიის ამ შემთხვევაში და იყო ყველანაირი მედიის კრიტიკა. მემარცხენე მემარცხენე ყველანაირი. იყო ლიბერალური და კონსერვატორული მედიის კრიტიკა და იყო ძალიან სასაცილო. კი. ამიტომ მე დადებითად შევაფასებ ამ სერიალს და გავაგრძელებ ყურებას, ასე ვთქვათ, რა. იმიტომ რომ აი ჩემ მეუღლესთან ერთად უყურებთ ამ და ის იმას კიდე უფრო მეტად მოიწონა და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად გავაგრძელებ ყურებას და მე შეგვიძლია კიდე დავუბრუნდეთ ხოლმე ამ თემას. შენ გააქვს დღეს რამე მოტანილი? მე მაქვს ერთი ახალი სერიალი დავწყე კრიმინალზე. და ყველაზე საინტერესო მომეწონა. იმიტომ რომ ბოპერაჩი უკვე დროს უფრო ნაკლები მაქვს და ანუ სერიალი რომ მომეწონოს, უკვე ანუ თუ ადრე ყველაფერს უყურებდი, ყველაზე ნაკლებს უყურებდი. ახლა უკვე ხარისხიანი იყოს სერიალი, არის Snowfall. Snowfall უცებ შეიძლება თქოს რომ არ არის თაულზე, ანუ ეს არის სერიალი 80-იან წლებში ამერიკაში კოკაინის ბიზნესის და მასთან დაკავშირებული კრიკის ბიზნესის განვითარებასთან. ან კარგი სერიალია. მე მომეწონა. ანუ სერიის ყველაფერია მე რას მომწონს ხოლმე. ანუ არის რეალიზმი,
არის კარგი პერსონაჟები. არის ცოტათი შეიძლება მოსაწყენი, მაგრამ ცოტა რეალისტური გადახვევებია. Და ანუ სერიალის თავი სინოფსისი რა არის, რომ არის 90-იანი წლების ამერიკა თავის ყველაფრით. არის რამოდენიმე პარალელური ისტორია, რამოდენიმე პარალელური გმირების, სადაც 5 გმირია, რომელიც მთავარი გმირები არიან და თავიდან საერთოდ ვერ ხვდები ვიღაცები ახლოში არიან. ანუ მაგათ არის ერთი გმირია, მაგათ ცნობილი CRU-ს, ეგეთ წოდებული CIA-ის ცნობილი ოპერაცია, რომელსაც მაგალითად CRU რომ ნიკარაგუაში მოქმედი პროამერიკული პარტიზანული მოძრაობა კონტრასტ დაეფინანსებია, ყიდიდნენ თვითონ ამერიკელები კოკაინს და ამით აფინანსებდნენ. ეგ ისტორია არის ძალკე. მეორე ისტორია არის ანუ ერთ-ერთი ცილე დაჯგუფების ისტორია, როგორ მოიპოვოს ძლიერება, და მესამე არის ყველაზე საინტერესო ახალგაზრდა ზანგი ბიჭის, რომელსაც არა აქვს პერსპექტივა იმ თეთრ ამერიკულ სამყაროში რაღაცის. და როგორც ცდილობს ის შექმნას თავისი ზანგური, ვთქვათ, ზანგურ დაყოფას, მაფია თუ დაჯგუფება, ბანდა, ორგანიზებული დანაშაულის დაჯგუფება, ძალიან კარგია. ვისაც უყვარს კრიმინალური სერიალები და განსაკუთრებით კარგი კრიმინალური სერიალები, მეტყვი, კარგი კრიმინალური სერიალებს უწყობ იმას, რომ ანუ სერიალი, რომელშიც ყოველ 2 წუთში სროლა არ არის და სხვა რაღაცებს მოწყობს კინოში, რომ თეთრ ურთიერთობები ადამიანებს შორის და რეალიზმის ტრანსები აუცილებლად უყუროს. ეს ახალი სერიალია? ახალი სერიალია, შაშანდელი სერიალია, შაშანა ალგუნა. ანუ ერთი სეზონია, მეორე გამიგია უბრალოდ. მეორე სეზონია. ხო, ანუ მე ასე თქოში ჩემი უპირატესობა სურთაშედარებს არის, რომ ბევრი სერიალი მაგნანახი და ძირითადად ისეთ სერიალებიც მაგნანახი, რომელიც არ არის ცნობილი. და ამით სარგებლობ ხოლმე, როცა ნახო ჩემს მეგობრები მეუბნებიან, ოდ არის თემაც გაჩნია რა. მე ამდენ კრიმინალ მანდატებს კრიმინალურ სერიალებს ვიცი კარგი. ვისაც მსგავსი სერიალები აინტერესებს, აუცილებლად ვნახო ჩემს რა. კაი. მაშინ ეს მოვიჯდავ მაგას, მაგრამ თან გამოგცდი ახლა შენ, ვიცი რომ ძალიან ბევრ სერიალს უყურებ, მაგრამ მე ერთი სერიალი აღმოაჩინე კი არა და მირჩი აი ჩემო მეგობარმა, რომელიც სხვათა შეშლა აი როლაპარაკოთ ჰორორს, ლაშა მაჭარაშვილი მოიკითხა ვაქვე და მადლობას კიდევ ერთხელ ვეთქვი. მე არ ვცნობ პარმეთოლოგიას. მადლობას ვეთქვი აი ამ რჩევისთვის, ამ სერიალს, რომელსაც უკვე რამდენიმე კვირა უყურებ და ზოგადად კარგ რჩევებს იძლევა ხოლმე ამ მიმართულებით. სერიალი, რომელიც არის საკმაოდ არაპოპულარული საქართველოში. არის ძალიან პოპულარული დასავლეთში, მაგრამ საქართველოში ნაკლებად. პოლდარკი ხქვია, გაგიგია ეგეთ სერიალის შესახებ? ნანახი მაქვს. ნანახი გაქვს? ონთ გეტყვი, ნანახი მაქვს ორი სერია. აჰა. პროსტა, ანუ სერიალი მართლა კარგია. გულწრფელად ყვე, სანამ შეგადახვარ ცენზია, ჩემს დავაფიქსებ, სერიალი ძალიან კარგია. უბრალოდ მე მაქვს ეს პრობლემა. მე თვითონ ძალიან მყავს ისტორია, ნუ შენ იცი შენს ჩემოსერვატისის და პრინციპში საკმაოდ გაგაცვიცი, ანუ დილეტანტის დონეზე ძალიან გაგაცვიცი ისტორია რა. ხო. და თან ჩემ მეხსერებს წყალობით, რომ ყოველთ უსარგებლო ინფორმაციის დამახსოვრების საოცარ უნარი მაქვს, ვიმახსოვრებ ყველანაირ სასწაულ რაღაცებს და უბრალოდ არის ორი პერიოდი, რომელიც არ მიყვარს. ერთი არის 1920-იანი წლების ამერიკა. Ну, არ მიყვარს რა, ну, არ მიყვარს, აუქნა, არ მიყვარს ეს პერიოდი. ამიტომაც ვერ ფინებს ეს სერიალებს, ან ვერ უყურებ, ამიტომ Broad Walking Fire, რომელიც ძალიან კარგი სერიალი, არ მინახავს. და მეორე არის, არ მიყვარს მე-19 საუკუნის დასაწყისი და მე-18 საუკუნის ბოლოს პერიოდი. ბოლოს პერიოდი. ან ვერ უყურებ, ანუ მაგალითად ფაშანდელი ეფექტი მთავარი სერიალი ტაბუ, ნუ ვერ უყურე ტომ ჰარდი. ტაბუ, ნუ იმიტომ რომ არ მაინტერესებს რა ვქნა რა, ნუ ვერ თანავიგზნობს. რატო არის ეს კოსტიუმის დიზაინის გამო, პერიოდის გამო, თუ აი რაღაც? ალბათ სიამდეში სიმართლე გითხრა, კოსტიუმის დიზაინი ყველაზე მშვენივრია. არ ვიცი რატო, ჩემში რაღაც ნორჩინის დიზაინერი იყოს რა და არ შემიძლია ყურება. ტაბუ სხვათა შორის მე არ ვერ დავამთავრე, რამდენიმე სერია მქონდა ნახი და მე მგონი ტაბუ იყო ის ტიპის სერიალი, რომელიც აი უფრო მეტი ამბიცია ჰქონდა ვიდრე მიაღწიეს, იმიტომ რომ რაღაცა მე მგონი სხვათა შორის გეთახმარო. სხვათა შორის აი სერიალებში არსებობს ასეთ ფენომენი რა, ეს მე ხო ბევრი სერიალი ნახე, უამრავი მეგობარი მყავს, თუმცა ასე აქვს ბევრი სერიალი ნახე და მყავს მეგობრები, რომელსაც მოწონთ ყოველთვის კარგი სერიალი.
აუ და არა არის მშულობა სერიალი კარგია თუ არა. ანუ ეს არის ხალხმა მისაც სწავშოთ და შეუულე უყურო სერიალს, იმიტომ რომ მაღალი IMDb-ზე რეიტინგი. მე მაგალითად IMDb-ზე ძალიან მაღალი, აი ყვე, IMDb-ზე არ ვთქვი. ხო. IMDb-ზე ძალიან მაღალი რეიტინგი აქვს სერიალს Westworld-ს. რომელიც მე მერვე სერიალზე მსყობრიდან გამომიყვანა. ხო, ეს ვიღაცა ვიღაცა ასეთი მოსაწყენი, ესეთი უინტერესო არაფერი არ მაგ ნახე. ჩემ ცხოვრებაში, მაგრამ ამ დროს ჩემი და ამ დროს თან ყველაზე, ანუ ერთხელ მომივიდა მახსოვს შეკამათება მომივიდა და მეთქე რომ შენ ალბათ ვერ გაიგიოდა. ნუ ბოს ამაზე ხა საერთოდ პრობლემა გამოვიდა რომ მეთქი ბიჭო რა გავიგე ყველა იდეა რომელიც მაგალო საკეთხული მაქვს, მაგრამ ხო და ასკულიც ხო, ანუ მე არ დავმალო პატივსაცემი სათხალს, თუმცა საკუთარი აზრი აქვს. ოღონდ საკუთარი აზრი, რომელსაც შეუძლია წავიდეს მაგალითად განსხვავებული, ანუ წავიდეს ანუ მასობრივი აზრის წინააღმდეგ, რა, მაგალითად ამიტომ Westworld-ი, ანუ ან შეიძლება მასობრივი შეხედოს, მაგრამ არგუმენტირებული იყოს. ხო, ხო, მე Westworld-ი ბოლომდე მაქნანახი ჯერჯერობით, მაგრამ დავიბანი, დავიბანი, არა იმიტომ რომ ვერ გავიგე, გავიგე, მაგრამ საით მიდის ვერ ხვდები რა, ანუ არის რაღაცა, აი ეს აწყობა ამ სამყაროში, აწყობა, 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 აწყობა და რაღაც ბუშტივით არის, რომელიც მე შეიძლება აი იყო ესეც სერიალი მაგალითად უტოპია რა, არის იც თუ არა პირდაპირ იყოს. ხო, და რომელიც აი ძალიან ბევრ რაღაცას თავაზობს და ბევრ რაღაცას გაძლევდა და მაგრამ მე იქამდე მივიდა რომ მორჩა ეს სერიალი. მე მგონი ვეღარ ვიცოდი როგორ გაიგზელებინათ, იმიტომ რომ ამ დაგესმოთაც აქვს ესეთი და მაგრამ ტაბუში უფრო გულისხმობდი იმას რომ უფრო ამბიციური პროექტი იყო, უფრო ბევრი ფული იყო დახარჯული და ეგეთი პოპულარული ვერ გახდა მაგალითად როგორც Game of Thrones-ი, ან თუნდაც Westworld-ი, ანუ ვეგა მართლა მე მგონი ჩემი აზრით, მაგრამ შეიძლება ვცდები. მოკლედ, ხო, მაგრამ მე სტაბუსსაც ანუ ჩემ მეგობრებს შევიყურე, რომ აი ეს არისო, აი დუ დაძლიე შენი სიძულვილიო ამ ანუ მე 19 საუკუნის დაწყების ინგლისისა და უყურეო და ანუ დაძლიე, უყურე და არ დამაინტერესებს. ხო. Ну, მოკლედ, პოლდარზე რო გადავიდეთ და მოკლედ რომ მიმოხილო, რატომ მომეწონა, იმიტომ რომ ну, პერიოდი მივხედავთ იმის რომ 18 საუკუნის ბოლო არის, მოგვითხრობს მოკლედ რო თქვა რაზე. ამ ადამიანზე, ერთ-ერთ ადამიანზე პოლდარკი არის გვარად, მაღალი საგვარეულოს წარმომადგენელია, რომელიც იბრძვის ამერიკაში, ამერიკის ომში, ბრიტანეთს და ამერიკას შორის დამოუკიდებლობის ომის ბოლოს, ბრუნდება სახლში და ძალიან ბევრ პრობლემას აღმოაჩენს და იწყებს იქ თავიდან ესე ვთქვა ცხოვრებას რა ბრიტანეთში რა. მივხედავთ იმისა, რომ აი ეს ისტორიულ ფონზე მიმდინარეობს, შეთეშორის არის ისტორიული ფონი, არის ფილმში ისტორიული ფონი, არის ძალიან ისეთი, ეგ არის, მე არის საფრანგეთის რევოლუცია უკვე მეორე სეზონში და მესამე სეზონში უფრო სწორად მეგონი. ძირთა ანუ არის ფიქცია, საბოლოო ჯამში არის ფიქცია, არ არის დაფუძნებული რეალურ ამბებზე, არ არსებობდა ესეთი ადამიანი და ეფუძნება უინსტონ გრეემის რომანს, ინგლისელი მწერალი იყო, რომელიც აი სერიას წერდა პოლდარკის და ჩემთვის საინტერესო იყო იქიდან გამომდინარე რომ მომენატრა ის რაც სიტყვაზე 20 წლის წინ ქონდა ძალიან ჭარბად და ადრე კიდე უფრო, ანუ რას გულისხმობ ხა ვიტყვი რა. ზოგადად ბოლო დროს ჩვენ ხო ვართ შეჩოულები სერიალებს ან ფილმებს ან წიგნებს რომლის მთავარი ასე ვთქვათ ღირსება არის ის რომ რაღაცა შოკის მომგროვს თავაზობენ და ყველაფერი შეიცვალა ალბათ თავის დროზე როდესაც შონ ბინი ნახეთ როდესაც Game of Thrones-ში თავი მოჭრეს და ბოლომდე არ გვეგონა რომ თავი მოჭრა და აი ჩემთვის მაგ პერიოდიდან დაიწყო თანამედროვე მედიაში, პოპულარულ მედიაში, მეინსტრიმულ მედიაში ეს ცვლილებები რა, ანუ რომ თავარი გმირი შეიძლება მოკვდეს. რომ შენ როდესაც რაღაც სერიალს უყურებ, რაღაც სერია უნდა დამთავრდეს აუცილებლად რაღაცა ძალიან დრამატული, ხო, ტვისტით. და თუ ეს არ არის, უკვე მოსაწყენი ხდება. ანუ ეს გახდა რაღაცა ახალი ამ რაღაცა ჩაიყარა საფუძველი მაშინ და დღეს უკვე ყველა ცდილობს მიყვეს ამ ტენდენციას, რომ იყოს რაღაცა ძალიან წარმატებული პროექტი და ასე შემდეგ. და ამიტომ მე როდესაც პოლდარკის ყურება დავიწყე, რომელიც არის 2015 წლიდან არსებობს, მე-4 სეზონი არის ახლა უკვე. ჩემთვის მივხვდი, რომ ეს პოლდარკი იყო აბსოლუტური რადიკალური განსხვავებული რაღაცა იმიდან, რასაც ბოლო დროს ვარ შეჩოულები და დამაბრუნა, იცი რა, აი ჯეინ ეირის ტიპის რომანების პერიოდში. იმიტომ რომ ეს არის ესეთი ტიპის ნაწარმოები, აი როგორც აი სტენდალს რო კითხულობ, მაგალითად სტენდალს ჟულიან სორელი არის პერსონაჟი, რომელიც მისი მთელი ცხოვრება არის ასახული, ხო, ერთ რომანში და ესე იწერებოდა თავის დროზე რომანები, რომ ერთი პერსონაჟი იმასთან
იზრდებოდი, ასაკში შედიოდი და ან მთელი ადამიანის ცხოვრება იყო ხოლმე ესა. დღეს მე ამ ნაკლებობას განვიცდი და რაღაც მივხედოთ ის რომ მაშინ მეგონა რომ აი ამ სტილს რაღაცა არასდროს აღარ მოვიწონებდი, დღეს რაღაცნაირად მოწონს ეს ყველაფერი და მოწონს ის რომ მაგალითად სერია არ თავდება ისე რომ უბრალოდ არც ერთი სერია კი არის ძალიან დრამატული და მძიმე მომენტები ტრაგიკული ამ ფილმში რა, მაგრამ აი ესეთი რაღაცა ხანდახან თითინა გამოწვეული შოკის მომენტები არ თავდება რა და ზოგიერთ ბევრ სერიას თავდება კარგად, ძალიან კარგად და ამ ყოფს მივხედავთ შენ ანუ მაინც აღგელეპყოდა. ან აღგელეპყოდა და გაინტერესებს. მე მაინტერესებს ძალიან და აი ხო ვამთავრებ მეოთხე სეზონზე გადავედით და ალბათ უნდა გამოვიზოგო, იმიტომ რომ თან ჩავს რაღაც რაღაც ისეთი ტიპის სერიალი, რომელიც აი ძილის წინ ძილის პირულივით შემიძლია უყურო რა. რაღაცა თან გარდა ამისა რომ აი ესეთი სტილისტურად ესეთი არის, მე მომეწონა ისე და ისე სხვაობა არის მაგას და ჩვენ დღევანდელ ნაწარმოებებს შორის ის რომ არის მიუხედავად იმისა რომ მე მომწონს რაღაცა კომპლექსური რაღაცები და სადაც შავი და თეთრი არ არის ხოლმე, ნათელი რა არის და აქ არის შავი და თეთრი რა, მაგრამ მაინც კარგად არის გაკეთებული ეს ყველაფერი რა. ანუ ეს პერსონაჟი არის ადამიანი დიდგვაროვანი, მაგრამ რომელიც ხვდება რომ ის როგორი სოციალური მოწყობა იმ საუკუნის არის არასწორი და იბრძვის, ანუ შახტა აქვს იქ და იბრძვის ამ სხვების უფლებებისთვის უფრო მეტად, საკუთარ კლას ასე ვთქვათ ემიჯნება და რაღაც მეორე ხარეს არის ეს ადამიანი რომელიც გამოვიდა დაბალი კლასიდან, მაგრამ ფული შოვა სწრაფად და ბურჟუაზია. ხო, და უფრო მეტად ცდილობს იმ კლასისკენ მისწრაფის რა, ასე ვთქვათ რა. და ამიტომ ჩვენთვის მიუხედავად იმისა რომ აი ეს გაშავთეთრება ხდება და უფრო ძველებური მოდელია ამ ყველაფრის, ჩვენ საინტერესო იყო და კარგი არის რა და ისევ და ისევ მომენატრა რა ესეთი მიდგომები. ხო, ჩვენს ექსენ კარგი რაღაცა თქვი, მაგაზე არ ვფიქრია და აი აქვე მინდა გავაგრძელო ნოსტალგიის თემა. აჰა. თუ ხარ დაკვირვებული, ბოლო პერიოდში ძალიან გამძაფრდა ნოსტალგიის ფენომენი, განსაკუთრებით კინოხელოვნებაში. კი. ანუ გულისხმობ მაგალითად, ანუ ჩვენი ბავშვობის თავარი ოცნება, არნოლდ შვარცენეგერი, სილვესტერ სტალონე, ჟან-კლოდ ვან დამი და ჩაკ ნორისი. ერთად გაგეთდა ხო? კი. გულისხმობ? არა, ერთ. ექსპანდებლს. და სხვა თემებიც არის. ანუ შეიძლება რაც შეიძლებაობ, იმიტომ რომ ამ არატრივიალურმა დამოკიდებულებამ სერიალების მიმართ, რომელიც ბოლო ვთქვათ 10 წელი აქვე დომინირებს, შეიძლება გამოიწვია ის რომ გაჩნდა ამ კლასიკური შავთეთრი გმირების მიმართაც ინტერესი. ალბათ შეიძლება იმიტომაც რომ არატრივიალური იყო, მაგრამ იმ თავის არატრივიალურად ხდება ნელა ტრივიალური, ხო? ხო. ანუ უფრო გავრცელებული და მე ხო, იმიტომ რომ ახალ მომენტია ხარ, აი ხო, მაგით ყველაზე კარგი მაგალითი არის სერიალები, რომელიც მე ძალიან მყავს, ეს არის ანუ Lost-ის გუნდის მიერაკეთებული სერიალები. Lost-ი პირველი კარგი იყო, მისმა გუნდმა შემდეგ დაიწყო სხვა უამრავი სხვა სერიალი გააკეთა. მე ამ სერიალს ვერ უყურებ. იმიტომ რომ აფს, იმიტომ რომ ანუ მთელი ეს Lost-ის ესთეტიკა, ეს დაუმთავრებელი გაურკვევლობის ესთეტიკა გადმოვაქვს ყველა სერიალში და გამოდის რომ ყველა სერიაიდან სერიაში, სერიიდან სერიაში სულ უფრო და უფრო მეტი გაურკვევლობა ემატება და რაღაც მომენტში უკვე აი მწყობრიდან გამოდიხარ რომ აი აღარ გინდა რა, ამდენი აღარ გინდა, ამდენი ტვისტების ნახვა გინდა რა, შეუძლებელი აი ადამიანური სერიალის განვითარებაც ნახო. იმიტომ რომ ახლა ან თქვა ხარიალობა ვერ არის რა ყველა ჯორჯ მარტინი. აჰა. ანუ იმ შემდეგ რაც იგი მაგათ Game of Thrones-ში ჯორჯ მარტინი აღარ არის, ეთყობა რა სერიალსაც. აჰა. მიუხედავად იმისა, რომ ესენი ცდილობენ რაღაც იმ ესთეტიკის დაჭერას, რომელსაც ჯორჯ მარტინს აქვს, არ გამოდის, იმიტომ რომ ნუ ხო ხვდებით რა, ეს ყველაფერი მაინც საბუჯამში არის, რომ ზოგი შეუძლია, ზოგი არ შეუძლია. კი, გეთახმობ და მიბაძვა ხდება და როდესაც მიბაძვა ხდება არა კარგი არ ისეთი ბუნებრივი ეგ ჩანს ხოლმე და შესაბამისად მე ყველაფერი ფოთეს და პროექტ შეკეთება მაქვს რომელიც მანტესებს შენ მე მაგალითად ეს რაღაც მოჩინენ საკუთარ თავზე დაყურებით რომ ფილმები, სერიალები, მუსიკა ხელმოწყოს ძალიან დეპრესიულ და მძიმე.
მიუხედავად იმისა, რომ რეალურ ცხოვრებაში ძალიან ოპტიმისტი ვარ. ანუ ძალიან კარგი ალბათ. ხო, რაღაც შემთხვევა გქონდა რამე ეგეთი. არ ვიცი. მე მომწონდა ერთი პერიოდი ძალიან ადრე უფრო კომედიები. ეხლა ვერ ვიტყვი რომ კომედიები მდელად მომწონს. სიგძიმე მომწონს კი ფილმებში. ხო. თუმცა ესე ვერ ვიტყვი რომ მაინდა მაინც რაღაცა სიგძიმე რაღაცებს ვეძებ, რომ ამას უკვე რომ მაინდა მაინც უფრო ბალანსირებულად. ხო, მე ასკუთხებს რომ ანუ მე მაგათთან ფილმებში ანუ ფილმები მაგათ რომ მე ხიხარი დიდი დაფნას არ უყურებ სერიალს უფრო მას. ანუ ნუარის ფილმები დღემდე ძალიან მომწონს და ძალიან ის ეს თელეს ესთეტიკა რაღაც შაუბნე რაღაცები ძალიან მომწონს. იგი მუსიკაში წეგრება რომ მიუხედავად ყველაფრისა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისეთ მძიმე მუსიკას აღარ უხარ, რომ საწავთო ახალგაზრდაში უსმენდი. ახლაც მიმილე უფრო დეპრესიული. კი, მუსიკაში მე უფრო მეტად ამაქვს ეს. ხო, კი. იმისგან მიმისკებს ესა, გემოვნება. კი. ხო, ფილმში ალბათ ვერ ვიტყვი ესა. და საერთოდ ჩვენი სცენელებს შეგურ არის ესა. ვიკითხე. ანუ ხასიათთან, ხასიათი არის თუ არ ხანდერსო. ხო, რაი რა კავშირი აქვს ამ ყველაფერს ხასიათთან და იმასთან, რასაც რეალურ ცხოვრებაში ხდება, არ ხდება, ასე ვთქვათ. არ ვიცი, დამოკიდებულება როგორია ყოველთვის. კარგი, ნოდი მე მგონი შეგვიძლია საკმაოდ ბევრი ვილაპარაკეთ ამ რუბრიკაში დღეს და საკმაოდ ბევრი, მე ვფიქრობ, ბევრი ფილმი და ერთი მულტიფილმი ასე თქვა განვიხილეთ. და შევეხეთ სხვა სერიალებსაც გარდა იმისა, რომელსაც პირდაპირ შევეხეთ აქ. მოდი გადავიდეთ ჩვენს ბოლო რუბრიკაზე, რომელიც არის ინტერნეტის ისტორია. შევახსენოთ რა არის ეს რუბრიკა მსმენელს. ინტერნეტის ისტორია არის ჩვენ რუბრიკას, ჩვენ მემოვიხილავთ ინტერნეტის ტრენდებს, ინტერნეტის ფენომენს თავისთავად და იმ რაღაც ნოსტალგიურ ელემენტებს, რომელიც დღეს ჩვენ უკვე თავისთავად გვეჩვენება, თუმცა რაღაც მომენტში იყო რაღაცა ისტორიის ნაწილი, აი დაწყებული მესენჯერებიდან, დაწყებული თავად DSL, ყველაფერი იმით, რაც იყო ინტერნეტი წლების წინ. რაც ინა გადაცემა ჩვენ ლაპარაკეთ მესენჯერების ევოლუციაზე და გადავწყვიტეთ იმავე გადაცემაში თქვით, რომ მოუსმენთ კი არა, ვილაპარაკებდით სოციალურ მედიის, სოციალური ქსელების უბრალოდ ევოლუციაზე. სანამ უშუალოდ რაღაც ამ ქსელებზე ვილაპარაკებდეთ, მე ესეთი რაღაცა ვიფიქრე, როდესაც ამისთვის ვემზადებოდი დღეს, რომ ზოგადად სოციალურ მედიაში რაც ხდება, არის ადამიანის ბუნებრივი ცხადია, ბუნებრივი მოთხოვნილება და ის სოციალურ მედიამდე არსებობდა. აი ახლა ვფიქრობდეს რაღაც, რომ აი ოჯახში რომ მიდიდეს ახლა და ალბომებს რომ გამოგიტარდე რა. რა გაჩვენ რა, ეგ იყო იმდროინდელი Facebook-ი, ხო? მეგობრობის დღეური. ხო, თუნდაც ეგ, ხო, კლასიკური, სადაც შენ ავსებდი კითხვებს, პასუხებს იძლეოდი კითხვებზე. ეს არის ყველაფერი ბაბუები და ბებიები ამ ყველაფერს. და მე რა თქმა უნდა დასკვნენ ადამიანები, როდესაც გამოჩნდა ინტერნეტი, იფიქრეს რომ შეიძლებოდა კარგი იდეა ყოფილიყოს. მე რა მგონია, რომ მე არ მგონია რომ ეს რაღაცა დაჟანდა იფიქრო. მე მგონია რომ უბრალოდ ყველაფერი გამოდიოდა ეგ რაღაცებიდან. რომ მე მაგათ მაგაზე რო ფიქრობდი ჩვენ რაღაცები მომდის პერიოდში, ვიფიქრე ყველაფერი, ანუ მე საერთოდ ძალიან წინააღმდეგ ვარ ხოლმე გენიალური მარტოკაცების. ხო, არა, ხო, მე არ გულწრფელობ. არა, ხო, რა, ინტერო, როგორ არის ხო? Ну, ჩემი სამხედროებიდან და გავს რაღაცა გამომდინარეც, ბუნებრივია, რა ვთქვა, უფრო როცა რაღაცებს უფრო ღმადიცნობ, ვიდრე შეიძლება სხვა ადამიანები, თავს არ ვიქებ. მიუხედავად იმისა, რომ თავდაბლობითაც არ გამომიჩევი ძალიან. ისე ვამბობ რა, რომ გენიალური მარტოკაცები არ არსებობენ. და ყველა გენიალური მარტოკაცის უკან დგას თაილი იდეები, ბძოლა სხვა სხვა და პრესტიჟი. ანუ მაგალითად რო აი ჩემი აზრით შეიძლება ვთქვი, რომ აი იგიო სოციალური ქსელების ევოლუციას რომ დაუკვირდეთ, აღმოჩნდა რომ სოციალური ქსელები თავის დროზე იქნებოდა მაგალითად იმისთვის, რომ აი ადამიანებს დაგმოყოფილებიოთ ორი ყველაზე მთავარი მოთხოვნილება. Ну, სამი ალბათ. სექსის, მეგობრობის და პირადი ამბიციების. და მე რო ვიხსენებ მაგალითად ჩემს პირველ სოციალურ ქსელს, პრინციპში ეს იყო დავრეგისტრირდი გაცნობის ვაღიარებ, ცოტა პატარა ვიყავ, 19 წელს ვიყავ. High five-ი, ხო? არა. ეს იყო რუსული გაცნობის საიტი Love Lambrel Rambler Rus-ში თუ რაღაცა ეგეთში. Ну, ხო, ახლა ვიცით, ახლა ვინც მე არ ვფიქრობ არასდროს. ხო, რა თქმა უნდა, არავინ არ იყავს და არავის არაფერი არ მიგნია და ხო, რა თქმა უნდა. High five-ზე ვიყავი. ხო და, მაგრამ მე ну, ხო, აღიარე, ხა. ანუ მაგით დავიწყე და პირველი ერთ-ერთი მსგავსიც იყო, რომ
და ანუ რა თქმა უნდა წარუმატებელი იყო ესა. ნუ რეალისტ დაუბრუნდეთ. და მახსოვს მე რა ჩემი ანუ ევოლუცია ნელ-ნელა გაცნობის აიდიდან მე თუ გადავიდა high five-ს, თუმცა იგივე დანიშნულება ქონდა. აუ იქ უფრო ცოტა ხანი არსებობდა, უფრო აქტიური ცოტა. ხო, ანუ საქართველოს მაინც თემა იყო, თან თლად ბოლომდე ვერ გამოვიყენეთ, მე იყო, რა თქმა უნდა. აი სანამ მაგებს გადავალოთ. დღეს გავიგე ისეთი სოციალური ქსელების შესახებ, რომელიც არ მქონია გაგო და თან აი მაგალითად არსებობს კონსენსუსი პირველ სოციალურ ქსელზე, რომელიც პირველ სოციალურ ქსელად ითვლება. და ერქვა 6 degrees, ანუ 6 ხარისხი ალბათ. ანუ სახელი არის იქიდან გამომდინარე 6 degrees of separation. კარგს ქართულად როგორ ითარგმნება? განშორების 6 ხარისხი, 6 დონე. ანუ ეს თეორია მაინც ვიტყვი, რას გულისხმობს, რომ ნებისმიერ ადამიანი ნებისმიერ წელწადში, სოფლის ნებისმიერ წელწადში ერთმანეთთან არის დაშორებული მაქსიმუმ 6 ადამიანით. ანუ მე თუ ვიცდობ ვიღ იქ. აი 6 ხელი ჩამორთავთ. ხო, ხო, აი ხო. ეგრეა, ეგრეც ეძახიან. მოკლედ 6 degrees-ზე ყვა 99 წელს შეიქმნა. და მხოლოდ 2000 წლამდე იარსება. მაგრამ მიზეზი რატო იარსება, ეს ცოტა ხანი ცირა იყო. ძალიან ისე საინტერესო მიზეზი ქონდა დღევანდელი განმასახი, იმიტომ რომ გვავიწყდება ხოლმე 99 წელზე არის ლაპარაკი რა. 99 წელს ინტერნეტს ქონდა ძალიან ცოტა მომხმარებელი. და იქიდან გამომდინარე, რომ ცოტა მომხმარებელი ყავდა, ვერ იარსება უბრალოდ, ძალიან ცოტა გამომწერი ყავდა რა. ამ სულს მიუხედავად იმისა, რომ თავის დროსთვის საკმაოდ ისეთ პროგრესულ რაღაც თითქმებოდა. მერე გამოჩენილა ესეთ რაღაცა, ესეც არ ვიცოდი, ფრენდსტერი 2002 წელს. და უკვე დიდი იყო შედარებით ინტერნეტი და ამიტომ ცოტა ხანი გახაჩა. 3 მილიონი მოხმარებელი ყავდა. 3 მილიონი მაგ დროისთვის. ეხლა ჩვენ მილიარდებს ავარ შეჩვეული, ხო? მაგრამ მაშინ იყო 3 მილიონი ძალიან ბევრი რა. თუმცა ამ ფრენდსტერმაც რამდენიმე წელიწადში მოჭამა, ასე ვთქვათ. ანუ მორჩა არსებობა. აღარ არსებობდა იმის გამო, რომ MySpace-ი შემოვიდა. აი MySpace-ი უკვე გახსოვს, ხო? და MySpace-ზე მე ვიყავი პირადად, იყავი. ეს ვიყავი, მაგრამ ძალიან ისე რა. ხო, მე თვითონ არ ვიყავი, მაგრამ ვიყავი. ანუ ითვლება ცოტა ხანი ვიყავი და იყო საინტერესო, რომ MySpace-მა იმიტომ გახაჩაო, რომ MySpace-ის ადამიანს ვინც იყო, მაგის ტომი იყო, ცნობილის ვინც იყო, ფლობელი და მარსებელი. მაგრამ ხო კომპანია Universe, რომელსაც ჰქონდა ცნობა ბევრ ადამიანზე და უფრო მეტი გავლენები ჰქონდა და უფრო მეტი ადამიანის შემოკრება შეძლეს ვიდრე ფრენდსტერზე და ეს ადამიანი უფრო სწორედ ადამიანი ფრენდსტერის დამმარსებელი ამბობდა, ფრენდსტერზეც რეკლამა გადიოდა MySpace-ისო და იქიდან გადმოიბირეს ეს ხალხი, მაგრამ MySpace-იც აღმოჩნდა დროებითი. იმიტომ რომ ახაც არსებობს. კი, არსებობს, ხო, მაგრამ ძალიან ისტორია უნდა იყოს, რომ მოდიყო. სხვადასხვა მახსოვს, რომ ძალიან ისეთი იყო MySpace, ვინც იყო cool პონტად იყო და ძალიან, იმიტომ რომ უფრო მუსიკალური იყო, უფრო ტრენდულ ჰიპსტერული იყო. მიუხედავად იმისა, დღეს რო ნახო ახლა როგორი ფონები იყო იქ და ძალიან სასაცილო მაზალოთ. ანუ ისე რომ MySpace იყო hipster before it was cool, ის hipsterული before it was cool. ხო, ხო. და მე მახსოვს უკვე, როდესაც Facebook-ი გამოჩნდა საქართველოში. ზოგადად Facebook-ი დაარსდა 2004 წელს, მაგრამ საქართველოში ცევდიდან. მე 2007 წლიდან ვარ. აჰა, ესე იგი. ანუ ადრეული მე 2008 ზაფხული. ხო, ნუ ეგ ის ადრეული პერიოდი არის. 2007 წელს იყო სხვანაირი Facebook-ი, მართლა რუსის გატანადება შეგესლო. რაღაც ძალიან ცოტა საქართველოში იყო ძალიან ცოტა ადამიანი და მე მახსოვს ის პერიოდი, როდესაც MySpace-ზე იყო ჩემი მეგობრები და Facebook-ი ითვლებოდა არაკულ პონტად რა. და ძალიან მარგინალურად რეგისტრირდებოდა ხალხი და მე ნელა დაიწყო ხალხმა გადმობირება Facebook-ის კენგად მოსვლა. აა, ოდნოს ამას ამოსწრები ხარ შე? ო, ადნაკლასნიკებზე მე დავრეგისტრირდი, მაგრამ მეორეჯერ არ შესულარ. ანუ მართლა დაიჯერე პროფესორთვის კი არ დავითია. ანუ არ ყოფილვარ ადნაკლასნიკებზე. მე კიდე ხან ვიყავი, მე 2 წელი ვიყავი. აჰა. 2006 და 2008-მდე ვიყავი. აა, ზუსტად მაგ Facebook-ამდე პერიოდი, ხო? მა ფრუსლანოვანებიდან იყო ვკონტაქტზე, რომელზეც მე ვიყენებდი კინოს სახურებლად. მანდა, ახაც აქტიურად ვარ და შეიძლება ძალიან კარგი. კინოს სახურება კიდე შეიძლება, ხო, ალბათ. ვაფშე, ანუ კონტაქტს აქვს ერთი დიდი პლუსი, რომელიც არ აქვს Facebook-ს.
კონტაქტი არის ერთი რუსულენოვანია და რუსულენოვანი საკვა ძალიან დიდია. მერმეორე ძალიან სპეციფიკური ინტერესების მქონე ადამიანების გაერთიანებებია იმში. ანუ ყველა დაფოთ მე რაც მაინტერესებს ეს თემები დაწყებული სამხედრო ისტორია და თორემ თამაშებით. ან კონტაქტებს ან კონტაქტი არიან ეს ტიპები, მოსაქვს საკუთარი ჯგუფები და იქ მიდის თელი საუბრები, განხილვები და სტრაგასები. მაგ ხრივ საინტერესოა და პლუს ამას კონტაქტს აქვს აშტიგი პლუსი აქვს ფილმები, მუსიკა და პორნო. ხო. აა შესაბამისად ბევრი მაყურებელიც. ანუ ერთ-ერთი მიზეზი, რადგანაც კითხულობდი რაღაცა რატომაც გახდა და უბრუნდა Facebook-ის თემას, უფრო საინტერესო ვიდრე MySpace-ი, უფრო უსაფრთხო ადგილი იყო ვიდრე MySpace-ი, რა, უფრო დაცული იყო. აი, ანუ რას გულისხმობენ? ხო, ანუ აი რას გულისხმობენ და არ ვიცი, უფრო ალბათ გატეხვა იყო ფრთული. შეიძლება იქნება უფრო Zuckerberg-ი იყო და უფრო tech სასწავლი. არის მე სიახლეთა მაგიზიდათ რაღაც თურისტები გულისხმობენ პირად უსაფრთხოებას? არ ვიცი, მეტრო. ასე დღეს სასაცილო ჯერს მეტრო, აგერ გუშინ წინ გაჟერდა ეს ინფორმაცია. მოგივიდა შენც ესა? კი, ლოგაუტი ხოა. მაგრამ არ მოუსვლია, მოდი მაინც ვთქვათ რა იყო ლაპარაკი. ლაპარაკი იყო ის, რომ მოკლედ Facebook-მა გავრცელა ესეთი ინფორმაცია, რომ 50 მილიონ ადამიანის აკაუნტი იყო დახაკული ამისტრადონეს და როგორ ჯერჯერობით, მაგრამ 90 მილიონი ადამიანი იმისთვის რომ დაეზღვა თავი, 90 მილიონ ადამიანს რა გამოაგდეს ასე ვთქვათ თავისი აკაუნტიდან და პარასკევს დილით, ზუსტად პარასკევს დილით დავხვდა მე ჩემ აკაუნტიდან გამოსულიყავ მობილურზე და თავიდან შეცხლობთხოვა და მე უკვე ნახე ეს ნიუსი, მე გავცელდა ეს ნიუსი. რაც არჯერ არ ვიცით რასთან არის დაკავშირებული, არ ვიცით თუ არ ვცდები ჯერ არის ხო გამოძიება დასრულებული. ამის ფონზე რა თქმა უნდა Facebook-ის უსაფრთხოებზე ლაპარაკი ცოტათი ირონიულია, რა. საერთაშორის კიდევ შეეხო ეგ ყველაფერი, თუ Instagram-ზე ავიო Facebook-ი დარეგისტრირებული, Instagram-ის აკაუნტებსაც ეხებაო და კი, მას მანდაც მომთხოვა ეს ალბათ მაგაუთო და Tinder-საც ეხებაო. მოკლედ მოკეთ ესეთი იყო მაშინო და ამიტომ ადამიანებმა უფრო არჩიეს. მე რო ჩემი დაკვირვებით იცი რა არის Facebook-ი, იმიტომ გახდა წარმატებული, რომ Facebook-მა შეითავსა ის ყველაფერი, რაც აქამდე არ ჰქონდა სხვა სოციალურ ქსელებს. ანუ სოციალურ ქსელები იყვნენ რაღაცაზე სპეციალიზებული, უფრო ნიშური იყო რა. მაგრამ მაგალითად MySpace-ი როგორც თქვით, უფრო მუსიკალური იყო, Hi-Fi-ი უფრო აი IMAN-ის და რაღაცის გამო იყო შექმნილი და რაღაცა, იყო რაღაც ნიშური ისე და Facebook-ი აიღო და ეს ყველა თემა გაერთიანა ერთ ქსელში. ანუ იქ შეიძლება შენ ფოტოები დაგედო, შეიძლება რაღაცა პოლიტიკას დაგეწერა, შეიძლება არ ვიცი, სხვადასხვა რაღაცები გაგეკეთები და ეს ჩემი ვარაუდია, რომ აი ეს ყველა იმისი გაერთიანება თემის შეძლო და ამიტომ გახდა ყველასათვის საინტერესო ქსელი. სხვადასხვა ხო, მე კიდე ამ პერიოდში Twitter-ი არ უნდა გამორჩეს. სწორედ Twitter-ის ფენომენი არის ის, რომ საქართველოს საერთოდ ხო და აი ეს არის საინტერესო კვლევის თემა, ალბათ ის ადამიანებისაც შეუძლია ამ თემებს ყველა და დაინტერესდნენ ამით, რატო არის რომ Twitter-ი, რომელიც არის უაღრესად პოპულარული დასავლეთში, ანუ ყველა ცნობილ ადამიანს ასე პოპულარული არის რუსეთშიც? ხო, ანუ მე მგონი უმეტესად ყველგან არის პოპულარული. საქართველოში და რაღაც რიგ ქვეყნებში არ არის პოპულარული. მე მაქვს ახლა სპეკულაციური ვერსიები, ჩემი რატო შეიძლება არ იყოს პოპულარული. ერთ-ერთი ესეთი შეიძლება არასერიოზული თემის ვერსიების, მაგრამ მაინც ვიტყვი. მაგალითად ის, რომ ჩვენ ხო გვიყვარს დახილო რაღაცებს და ბევრი ლაპარაკი რა, ანუ და Twitter-ი ამის საშუალებას არ იძლევა. Twitter-ი იძლევა, ანუ Twitter-ის მოკლე კონკრეტული რაღაცა და თქვა და მე თუ რაღაცა დაინტერესდება, უნდა გადახვიდე იქ და არ არის ფოტოში როგორც რომ და ჩვენ გვიყვარს ხოლმე Facebook-ზე ვიღაცას და წეს და მე იქ მიდის 5 კილომეტრიანი განხილვა რაღაც თემის, ხო? და კეპნა ადგილს. და მგონია რომ რაღაცა აი მაგაშიც არის რა ეს. აა კიდევ ერთი მომენტია. სუფრა არ არის მაგას ვფიქრე, ხო? და ერთი მომენტია რომ მე მგონი Twitter-ი ფუ დიდი ქვეყნების ფენომენია. ანუ რას გულისხმობ? აა საქართველოში აი ეს შე რო ამბობდი, ექვს ხელი ჩამართვა. აა საქართველოში ნებისმიერი რანგის პიროვნებას რამის დაწერა უნდა. Facebook-ს როცა წერს, ანუ იმდენად პატარა ქვეყანა ვარ, რომ ისე მეგობრებს იყავდეს. და Twitter-ი გულისხმობს იმას, რომ Twitter-ი არის შემეცდის ფენომენი, რა შეიძლება Facebook-ზე ხო ვერ გეყოლება,
მეგობრებში 170,000 კაცი. და საქართველოში ეს იმდენად პატარა ქვეყანა ვართ, რომ ტვიტერის აუცილებლობა კვდება, იმიტომ რომ ვართ ან რაღაც ძალიან ჰომოგენური საზოგადოება ვართ, მაგხრი ვართ. და ეს 5000 ფრენდი საკმარისია. საკმარისია. ხო. ეგ შეიძლება ეგ იყოს და შეიძლება ისიც იყოს, რომ მაგალითად ტვიტერზე სისტემა დაფრენდების არის ხანაი, ხო? აუ უბრალოდ დაფრენდების კი არა, ფოლოვინგი არის, როდესაც შენ შეიძლება აფოლოვო ვიღაცა, მაგრამ არ არის აუცილებელი რომ იმან რო დაგაფოლოვეროს, ან პირიქით, ხო? და Facebook-ზე ეს თუ friend request მიდის ორივე მეგობრდება. თან ანუ აი ასონ საქართველოსი ანუ დაყოფილია რომ მაგალითად არის Facebook რომელიც არის მეგობრობისთვის რაღაცებისთვის, არის Instagram რომელიც არის თითქოს არც მე მაგალითად ხა მყავს მეგობრები, თითქოს გოგოები, რომლებიც ანუ Facebook-ზე ძალიან ისეთი მოგზალებულები არიან და Instagram-ზე სხვა. იმიტომ რომ ალბათ Instagram-ს პლუს აქვს რაღაც სხვანაირი კულტურა, ხო? ალბათ როგორც სხვა სხვა social networks, Instagram-ის კულტურა არის განსხვავებული. ანუ აი იგივე Facebook-ზე და Instagram-ზე სხვა არის ეს ნარცისიზმი. ეს ორი ნარცისიზმი არის აბსოლუტურად სხვადასხვა. სხვადასხვა გამოვლინება აქვს უბრალოდ ამას. ის რაღაც Instagram-ზე დადებ ა დაუწერელი კანონი და ეთ ის არის რაღაცა ეტიკეტი, რომელიც Facebook-ზე არ შეიძლება დატო, ხო? ანუ მაგალითად რაღაცა ისეთ სურათს ვერ დადებ, რაღაც საჭმოს ვამდადებ და იმას ვდადებ, Facebook-ზე დებენ ახლა, მაგრამ ნაკლები ის იქნება, ხო? ანუ რაღაც წესებს უნდა. არა, იგივე ახლა მაგალითად ახლა საქართველოში მე დაიმ ახსოვს ჩემს მეგობრებს ეხმარებოდი რომ ანუ ის რაც მე ნუდი მეგონა Instagram-ში შეგულებრი ფოტო ყოფილა ხო იმიტომ რომ მასა ეგრეა რა ხარ ყოველსკოს ისეთ მეგობრები რომელიც Facebook-ზე იმიტომ რომ ისეთ როგორ თემაა თან Facebook Instagram-ზე უფოსტაობს არ მიხვდები ეს კარგად და Instagram-ზე რაღაცებს თუ შევარდებენ ის Facebook-ზე Instagram-ზე აუცილებლად ნახავ რაღაცა ყოველფერს დაწყებულავი აა ვთქვათ სულიად ეროტიული შინაარსი მქონე ფოტოებიდან და თავი ნიუსებითაც ნიუსებს დებენ. ხო, მაგრამ საქართველოში მე მგონი ჯერჯერობით უფრო არის აი მართულებით უფრო მოდელები არიან უფრო მეტად Instagram-სა და რომელიც ზოგადად Instagram-ის ძალიან დიდი ნიშა ზოგადად ვერ ვიტყვი ხო მაგრამ საქართველოში არის, მაგრამ ამ გლობალურ ტრენდებში არის სხვა მიმართულებებიც რა Instagram-ის, რომელიც ჯერჯერობით ნაკლებად არის ათვისებული საქართველოში, რა. გამოგჩა კი არა და მე მგონი გამოგჩა Google Plus-ი. ახსოვს Google Plus-ი? მე მახსოვს Google Plus-ი, რო კეთდებოდა ძალიან ისეთი იყო, რომ მოხვედრილიყავი Google Plus-ზე. უნდა მოხსოვ და მოწევა. მე მომივიდა. და ანუ იმენა ვიჩალით, რასაც გვია, რომ მოწევა მომსწოდა. კი, მეც ვიჩალით. თან ძანადრე. კი, აი იმენა მეორე დღეს დავრეგისტრირდი. და ძალიან ამაყი ვიყავი მახსოვს მაგეთ რა, იმიტომ რომ მეთქი აი ხო რა. იყო მაშინ მართლაც ამბიციური პროექტი იყო და მართლა გვთავაზობდნენ, კი აქ პირდებოდნენ რომ ეს დაანგრევდა Facebook-ზე ნაიდის სტატიები. ყველა თავი ცირა არის რომ ყველაფერი ძალიან ბევრი რამე რაც Google Plus ჰქონდა, შენ Facebook-ზე გამოიყენა. მე მგონი აი დაიმუშავე. ხო, ანუ იმიტომ რომ კოპირება გამოდიოდა. ხო, აი მაგის თქმა მინდოდა. ჩვენ საერთოდ აპარაკობთ, რომ კოპირება ხდება და არ არის კარგი, ხო, როდესაც კოპირება. ზუსტად ეგრე არის ახალს და ხა ადამიანი გრძნობს ხა თუ იგივე ქსელიარი, რომელიც იგივე პრინციპებს თავაზობს და იგივე ესთეტიკას თავაზობს, რატომ უნდა ხა თავია დაურეგისტრირდე აქ და ანუ აი მაგალითად მიუხედავად ყოველფრისა, რომ კონტაქტი ბევრად ჩამორჩება Facebook-ს, მას აქვს თავის ნიშა. მიუხედავად იმისა, რომ თავიდან კოპირება იყო Facebook-ის კატეგორია. კი, ზუსტად ერთია. ხო. მაგრამ არსებობს ანუ ნიშა, ანუ აქვს რომ აი იქ არის ვიდეო, მუსიკა, პორნო, ასევე არის ინტერესების ჯგუფები, რომელიც ყველა ინტერესი ან თავი მე ან ეს არის 4 განსხვავებული აქვს. Facebook-ის არის ასეთ ჯგუფები. ანუ ის ისეთივე ვერ არის, როგორც მაგათ არის კონტაქტზე. და ამიტომაც ანუ რუსულენოვან ქვეყნებში და ისეც ანუ მის ნიშას ინარჩუნებს და Google Plus-ი იყო Facebook-ის ძალიან ტრიპაჩი ვერსია. უფრო ჰიპსტერი. და არ გამავარდა. არა, მე მყავს მეგობარი ხა ერთი ორი, რომ დღემდე შემორჩენ Google-ს, მაგრამ ესენი არიან აი არ ვიცი, სიზიფეს შრომა რა, აი არ ვიცი სამტკიცებენ რა, რომ აი ხო ხდებოდა, ნუ ყოველს ყავს ადამიანს, რომელიც გამორჩეულობს, რომელიც გამორჩეული უნდა იყოს და ხო, მე მგონი დღეს უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვა, რომ Google Plus-მა ვერ იმუშავა რა. მე მგონი არა, უკვე მკვდარია და უბრალოდ აღიარებენ მაგას. ხო, ამიტომ რა ვიცი, არა მგონი ეს რაღაც ისეთი იყოს აქ. ამაზე გამათი შეიძლება ეს. კარგი, მე მგონი საკმაოდ დიდი ხანგრძლივი პოდკასტი გამოგვივიდა დღეს. დავთავროთ. კარგად იყავით? ხო, შეგახსენებთ რომ
დაგვიკომენტარეთ, გამოგვიწერეთ აუცილებლად. დაგვაშერეთ, დაგუზიარეთ. გვეწინება. დაგუზიარეთ თქვენი აზრი. მადლობა. კარგად იყავით. კარგად. დროებით.